ჩვენ თან ფიშო. გამარჯობა. ჩემი სახელია მარსელინი. ეს ჩემი პირველი ვიდეოა YouTube-ისთვის. და ამ ვიდეოში მინდა მოყვე ჩემი თმის ისტორია. რადგან ბევრჯერ ვიხებავდი სხვადასხვა ფრად და სხვადასხვა საღებავით და არაერთხელ ვაღიავებდი. ისტორიის პარალელურად ჩავსვავ სურათებს და ვიდეოებს, სადაც ვიღებავდი თმებს და როგორი ფერი გამოდიოდა. ასევე რჩევას მოგცემთ რა საღებავი ჯობ შეიღებოთ და რა საღებავით არა. დავიწყოთ. ღრმა წარსულში, ღრმა როგორ, 13 წლისას მე პირველად შევიღებ თმა. ხოლო თმის ბოლოები შევიღებ წითელ ფერში. ეს იყო ტონიკა. სამწუხაროდ ვერ მიპოვე სურათები, ამიტომაც ვერ ჩავსვავ ვიდეოში. დროთა განმავლობაში თმის ბოლოებს ვიღებავდი იგივე ფრად. შემდეგ შევიღებ ლურჯ ფერში, რომელიც გადადიოდა წითელში. ეს იყო იგივე ტონიკი. ჩემს ნატურალურ ფერის თმაზე ტონიკი ჯდებოდა, ისე რა, და ძალიან არ მომწონდა. სანამ მე თმები გაღიავებული არ მქონდა, ტონიკი მას ძალიან არ აფუჭებდა. უფრო პირიქით, უფრო რბილი ხდებოდა. და ისე რომ იცოდეთ, ტონიკი ძალიან აშრობს თმებს. ამიტომაც პარალელურად ჯობს თმის სპრეების და ზეთების გამოყენება. ხოლო შემდეგ ჩავედინე ფატალური შეცდომა. გავიღიავე თმის ბოლოები იაფის აღებავით სუპერმარკეტიდან. და შედეგმა ცოტა შოკში ჩამაგდო. მწვანე ფერი გამოვიდა, მწვანე! ასეთი ფერი დარჩა ჩემს თმებზე არსებული ლურჯი ტონიკის წყალობით. ღმერთი თუ გცავთ, არ ეყიდოთ ეგეთი საღებავები. და იმისთვის, რომ დამემალა ჩემი წარუმატებელი გაღიავება, გადავწყვიტე თმის ბოლოები შემეღება მწვანე ფრად. მე მქონდა გეგმაში ამ ფრად შეღება და იმ დროს მაღაზიებში გამოჩნდა ახალი საღებავები. იქამდე კიდე მარტო ტონიკი იყიდებოდა. თუ ვინმე დაინტერესდება, აი ეს საღებავი იყო. შევიღებ და ფერი ძალიან მომეწონა. შემდეგ როცა მთლიანად ჩამოირიცხა, შევიღებ იასამნის ფრად. ოღონდ უკვე საღებავში მთლიანი თავი ჩაუშვი. იღებ ჩემი კარე. იესა 9-5 დაგვრჩა. ფერი გამოვიდა ძალიან ლამაზი, ძალიან მომწონდა და იგივე ფირმის საღებავი იყო. და შევამჩნიე, რომ ეს საღებავი თმებს სრულიად არ აფუჭებს. ეს საღებავი მიახლოებით ერთ კვირაში მთლიანად ჩამომერეცხა. შემდეგ მომინდა ვარდისფერი თმები. და შევიღებ მთლიანად ვარდისფრად. იმის გამო რომ თმები კარგად გაღიავებული არ მქონდა და თმის ბოლოები აი აქამდე მქონდა ჩემი ნატურალური ფერი დაჯდა ძალიან ცუდად და გამოიყურებოდა არაეფექტურად და ჩამომერეცხა სამ დღეში. ამ ფირმის აღებავი კარგია იმ ადამიანებისთვის, ვისაც მოსწონს ხშირად თმის ფერის შეცვლა. იდეალურია. მერე მომინდა ბლონდი. და რატომღაც მეგონა, რომ იაფის აღებავით სუპერმარკეტიდან შეიძლება ოგოგო რამხლა რეზულტატის მიღწევა შეიძლება. თქვენ არ იცით, რამდენად არასწორი ვიყავი. ჩემი თმები დაემსგავსა ცოცხს, რომელიც თითქოს ორი საუკუნე გვიდნენ. ძირებიდან მოდიოდა ყვითელი ფერი და გადადიოდა მწვანე ჭაობის ფერში. რა ვიხსენებ, ძალიან ცუდად ხვდები. ვერ ხვდები, რატომ ყიდიან ესეთ საღებავებს, თუ მას არანაირი შედეგი არ აქვს. ვისთვისაა საერთოდ? ალბათ ისეთი ხალხისთვის, როგორიც მე. გირჩევთ არასდროს არ იყიდოთ. ჯობს სწადით პროფესიონალურ მაღაზიაში და იყიდეთ ნორმალური საღებავი. როგორც შეგიძლიათ შეამჩნიოთ, იმ დროსაც არ ვიცოდი რა არის გამაღიავებელი ფხვნილი და არ ვიცოდი რა არის ტონირება. მე ყოველთვის მოინტერესებდა როგორი ვიქნებოდი რიჟა ფერში. და როგორ ფიქრობთ რა ვქენი? დიახ, შევიღებ ტონიკით. ფერი კარგი დაჯდა. მზეზე დაჟანგული ჟეშტის ფერი ჩანდა, მაგრამ ისე კარგი იყო. ეს ყველაფერი არაუშავს, მაგრამ ერთ პრობლემას წამოვაწყდი. საღებავი გადადიოდა ყვითელ ფერში. საერთოდ ტონიკი იცის ასე. ყოველთვის გადადის მოულოდნელ ფერებში. რიჟა პიგმენტი იმდენად შეჭიდა ჩემ თმებს, რომ ჩამორეცხვაზე უარს აცხადებდა და გაჩერდა ამ ფერზე. ამ დროს როცა მიწევდა გარეთ გასვლა, გამძლელ ხალხს ჰქონდა მიახლოებით ასეთი რეაქცია. ვიფიქრე, რომ ამას რამე უნდა ვუყო და გავიხსენე, მე ხომ ბლონდი მინდოდა. რუხი პლატინის ფერი ჩემი ოცნება იყო. და გადავწყვიტე წარსულიყავი სალონში, რადგან ვიფიქრე, რომ მე ყო ექსპერიმენტების გაკეთება აი ამ ხელებით, რომლებიც ერთი ადგილიდან მეზრდება. ეს უკვე მერე გავიაზრე. მოკლედ მივედი სალონში, გამაღიავეს და ტონირება გამიკეთეს რუხ ფერში. ცოტა თიბებიას დავემსგავსე, მაგრამ მომწონდა. მაგრამ საღებავი ჩამოირიცხა ერთ კვირაში. იმის გამო, რომ ცხოვრება არაფერს არ მასწავლის, ვიფიქრე, რომ თუ კიდევ ერთხელ გავიღიავებ თმებს, გამომივა თეთრი თმები. როგორ შევცდი? წავედი უკვე პროფესიონალურ მაღაზიაში და ვიყიდე კარგი გამაღიავებელი. სახლში გავაღიავე და იცით რა? ხო, ყვითელი ფერი გამომივიდა. ამ დროს ჩემი სახის გამომეტყველება ის იყო.
ამ სახის გამომეტყველებიდან ჩანს მთლიანი ჩემი ტკივილი და ნამდვილად არ ველოდი ასეთ რეზულტატს. იმ წამსვე გადავწყვეტ და შეღებვა იმ საღებავით, რომელიც მქონდა სახში. როგორც ჩანს, საკმარისად მაქვს ტონიკები. მინდოდა ოდნა ვარდისფერ ტონში შემეღება. მე ასეთი შეცდომა ცხოვრებაში არ დამიშვია. საღებავი შეურიე წყალს, რადგან თმის ბალზამი აღარ მქონდა. შეურიე გადავყარით მასე და ცოტათი შოკში ჩავარდი. გამოვიდა მარწყვის კამპოტის ფერი. თქვენ არ იცით, როგორი სახის გამომეტყველება მქონდა იმ დროს. მე დავბოდი ოთახში აქეთ იქით, თითქოს და ვიღაცა მოუკალი და ვფიქრობდი, როგორ დამემალა მისი სხეული. შემდეგ შევეკითხე ძმებს, რომ რჩევა მომცენ. ცილი დაიწყეს და იმ წამს მივხვდი, რომ კარგ რჩევას ნახდა და არ მომცემენ. მე დავიბანე თმა 1-15 ჯერ და თითქმის არაფერი არ შეიცვალა. შემდეგ დღეს წავედი და გამაღიავებელი ფხვნილი ვიყიდე და გავაღიავე მხოლოდ აი აქამდე. და ბოლოები ვარდისფრად დავტოვე. რო გავიღიავეთ, მეები გამოვიდა ყვითელი ფერის. იმ დროს მქონდა ლურჯი შამპუნი, რომელიც ყვითელი პიგმენტისგანაა. დავიფიქრე, თუ ის ყვითელ ფერს დროთა განმავლობაში ანეიტრალიზებს, მაშინ დავიბანთ მას 1-15 ჯერ და სასურველ ფერს მივაღწევ. და მე არ შევცდი. უკვე მეხუთე ჯერზე თმებმა თეთრი ფერი მიიღეს. ძალიან გამიხარდა იმ დროს. იმ დღიდან მოყოლებული ვხმარობ ამ შამპუნს და ტატონირების გარეშე ვინარჩუნებ თეთრ ფერს. ამით ჩემი გრძელი ისტორია დამთავრდა. ვიდეოს ბოლოში გირჩევდით, რომ არ შეიღებოთ ტონიკით და ჯობს ეს საღებავი იხმაროთ და არ შეიღებოთ ან არ გაიღიავეთ, თუ თქვენ არიცით როგორ. იმედია ეს ვიდეო თქვენთვის სასარგებლო იყო. თუ მოგეწონა, დალაიქეთ და გამომიწერეთ. ნახვამდის.